მოგეს ამ ნოვით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებთ GTA 5-ს, ობიტოსთან ერთად, ნუცასთან ერთად და ჩვენ საყვარელ RAM რუსოსთან ერთად. მიესალმეთ მეგობრებო. აიო, ბრო. მოგესალმებით მეგობრებო და მინდა გითხრათ, რომ ახლა ჩააწყეს რა ყველაფერი. სამი იუთუბერი არის, ერთად გეიმერი და მე ვარ მარტო. რა გავაკეთო გითხარით? ჩატობილი ეს. წავდი. არა, რატო ესე გიკეთდები? ვარ, მე ვარ ხუდოვარ და ნუცა და ადამიანი ობობა და მათე. ნუ ნახოთ, აგ რა ჯანდაბა მოხდა. აა, მათე ჩემთან არის? ხო, აბა. აა, მე მეგონა მათი არ მყავდა, მათე თვითონ ხუდები კაცო. შეგეგონა ვაფშე მარტო ხა? ვაფშე მარტო მეგონა, მეთქი სადღაც ჯუნგლებში მივდივარ ახლა და რაღაც. უნდა მოვიდეთ ეს აუცილებლად. აა, დავარდი. ვინაფეთ? კე, ობობიტოაფეთ და ობობიტოაფეთ. 204-ზე დავჯექი რატომ ყავს? მეგონა შევიდოდი წინ, მაგრამ აღარ შესრიალ და გაჩერდა. არა უშავს მაინც ხომ? აი ეს უფრო მძიმე მაპია ასე. კი მეგობრებო, გადავიღეთ უკვე RAM რუსოსთან ერთად, შეგიძლიათ გადახვიდეთ მის არხზე და ნახოთ უკვე ვიდეო, მალე დაიდება ალბათ და ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ ობიტოს არხი, რომელიც დებს საკმაოდ საინტერესო ვიდეოებს, ასე რომ თქვენ იცით. აქ წავიდეთ უკვე. დალაიქეთ და ჩიკი პიკი. მე რუსო წავალ ხოლმე, მაშინ წამოდი ხოლმე შენ ახლა. აი ხე შეხედე ხუთიანზე დაურჩები ძალიან ლეგალურად. მიდი რამ აქ მეშინია რო არ ჩავარდე. აუ, სამიანზე დაუჯექითო. ერთი რო შემეჯახოთ, кай იქნება. ეს რომელი მოდი? შემოდი ხარ უცა? ხო. ეს ვინც ის აქ? აუ, ხათაო, ხუთიანზე შევედი. ვაი. ოიმე. აქ არავინ არ უნდა მომკრას, თორე ხუთიანზე შევედი, ნახე. სახოლ, ეს მომწონს უკვე. მაგრამ არ დახვიდე უჩემო ფერს. მაგრამ ეს შუაში ხუდოიჭ და? ხო, აუ რა კაცი. მაგრამ მაგარ კაცი, მე გავაპიარე. ხუდო იმეა, ხუდო. სუიციდი ცუდი იდეა არის, არ გინდა. და ხუდო რო ესმო ჩვენი ხმა, ხო? დავლი ფათო. რო ესმო ჩვენი ხმა? კარგი. მაგარ. არა, აქ ნთი შეიძლება უნდა უკვე. ხუდო გესმის შენ ჩვენი? ალო, ალო. ვაიმე, ვაიმე რა გიყავი? ვაიმე. მათე ჩაგრა. აუ, ეს რა მოხდა ჩემი? ვაფშე ვეღარა მოვალ გონი. აუ, გადაო, ვაფეთქდი. ეს რა გავაკეთე? აუ, ვაფშე რო ვთქვი ხუდო, ალო, ალო, ვაფშე ქვევი ჩავედი შემთხვევით. ვაფშე ქუჩაში, მაღაზიაში ჩავედი. გადაო, ჩემი ის რა იყო? მოდიში, მოდიში. ჩემი ბრალია, ჩემი ბრალია. გადაგვარჩინა. ნუ თან გადაგვარჩინა, ბუგაგაში. ორიანზე მაინც დაჯექი, ხო? ორიანზე დავჯექი, მაგრამ ვერ გადავა. მარა. ა, ჩვენ რაკაცია დამე. ის იმენა წავიდა თავჩულ თავჩულ. აქ ერთად წასვლა არის, ახლა მოდი მე წავალ და მე წამოდი შენობა, თორე დაგეჯახე და ჯობია ისე წინ წავიდე. მიდი, თქვენც ინტრიგა ჩატარეთ, იმენა ხუთიანზე ჩალჩეთ, იმენა ხუთიანი, იმენა ხუთიანზე გამომივიდა წინაზე დაждდომა რატომღაც. ვაიმე, მე მგონი ეხლა აუკეთებდი კიდო. არა, არა, შემდეგ უკეთებდი. ეს ვიღაცა მიდის რამდენიანზე? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? თავარია და ძალიან ჩახვიდი, ხო თუ წდები? არა, მე ძალიან კარგად მივიდივარ. ესე იგი მე ვარ ძალიან მაღლა ესე იგი. მიდი, მიდი, ხუთიანი, yes. ხუთიანზე დავჯექი უკვე მეორედ. მაგარი კაცი ხარ, მე ეს გავაგდე უკან, მაგრამ მე სამიანს ვთავჯექი. ჰეი. გადარჩი მონებს? არა, არა, ეგრე. კაია, ძალიან კაი. ქვემოთ ხარ თქო. ანუ მოვიდეთ მათემ. აა, რა მაგარია, ძალიან კაი. კაი იყო, ესე იგი მომწონს. აი, შუაში ერთიანია. არა, ერთი ქულით ვაგებთ მაინც. მაგრამ ეხლა რატომ მეკონა მე რომ მარტო ვიყავი ვერ და. ერთი ქულით მაინც ვიყავი. იყავი, არა, სასწრაფოდ უნდა გავაქტიურდეთ. ოკეი. ხო, ეხლა ვсё, ეხლა вообще именно ძალიან ფსიხი ხუთი. დავაი, ფსიხ. ძალიან именно ფაიფი. ფსიხი ხუთიანები ჩვენგან არის, მეგონი. თქვენ არ მოდიხართ თუ რა შვები? არა, ჩვენ დავჩინე. ესენი არ მოდი. სადარია ფსიხები. ფსიხები და ფსიხები ვიღაც. გაჩერდი. ვაი, გადავარდა. ეგრე, ნაის, გვაწყობს ეგ. ციგარი ბიჭი ხარ? იგარი. აა, ფიცა, რატომ მომის ეს შოურიდან? მეგობრო. შედი, აუ ეს რა ცუდად გავაკეთე. შედი, შედი. ნახე ეს რა. არა, არ გადამაგდო. მეტი, 4 არის. ჰეი.
ორიანი და ერთიანი. ერთიანზე. წავაგეთ? არა. ძალიან დაბალი ქულით წავაგეთ, ანუ დიდი სხვაობა არ ამგონია ყოფილიყო. 24-26. ხო, ანუ სულ რაღაცა ორი ქულა რა. არა, უშოს მოვიგებთ მაინც. შემდეგ ხე საოცრებლად მოვიგებთ. არა, ეს გაიზდებით თქვენ. Ну, რახან ჩვენ ხა სამნი ვართ, რახან ჩვენ სამნი ვართ, მაშინ ჩვენ ხა ინტერესი გვექნება იმენა ხუთიანზე. ხოლმე მხოლოდ ხუთიანზე. მაგრამ შენ რაღაცა მე მგონი მხუდოდოსი გადაგედო და ეს როგია. მე გავჭედე ინ სუიციდი და მე მართა წეღარ. მაგარი გავჭედე. შენ რამ რაკნა იცი? რაღაც ხუში რაღაც ფარი, სულცანაში. ნაიმე, აქ ნახე რაღაცა ისინი მიდის, რა ქვია. აქ. აქ ეხა სერიოზული თემა მოხდება. ვсё, იმენა მოვდივარ, ვсё. დაუშვათო. ორა! შენია. მოდი მე წავალ, ობობა და შენ წამოდი. წავალ, თემა. პარაშუტი რომ არ გახსნა, მაინც მივახდი. ოიმე! ის ჩავარდი. ნაი, ჯობია, ჯობია რომ ჩავარდეთ. რა მხილა შემეჯახა? რატო, ბრო, რატო? მიდი რა ჩავარდი. ვაი რამი კიდე გადავა. ეგარი, ეს უნდა მოვიგოთ. ანუ მე ხუთი იმენა ისტინი. ისტინი უნდა გადავაგდო. რამს? გაჩერდი, არა. აუ, ხატაო. ჩემი. არა, არ გადავარდე შენი. ხუთიანზე ჯდებოდი. ვაი მე ოთხიანზე ვარდი. ობობა გადაწყვიტავს. არ გინდა? არ გინდა? ეგრე რა მაგარია. საღოლ ობობა, საღოლ. მომწონს ეს უკვე. ძალიან კარგი. მოდი ნუცა ორ წამზე გავიდე. არა, ორ წამზე ვერ მოასწრებს. აუ რა ქნა თუა. არ და რა კარგი. ცოტა დამაგდა და ხუთიანზე ჯდებოდი. და საყვარა, ჩემს ვიდეკი რადიოს უსმენ. მოვიდა გადამაგ, ჩამაგდო. მეც იგივე ვიცი. მიდი კაცო რა, გზა დიდია, ხსნილია, მთელი ამბებია. ყველაფერი ხდება. რა კარგია გამო ის ერთიანზე დარჩა, აღარ არის. ეს შენ ხარ ობობა, თუ ჯერ არ წამოხვე. მე ვარ ეგ, მე ვარ. შედი. აჰა, კი აბა. 305 სამწუხაროა. არა. მე 3-იანი. ოუ, ეს რა იჩალიჩა. ვარ გადავარდა, რა კაცია. 3-4-იანი? ძალიან კაი. 7 თვა. რა მოიგე? არა, უშოს იმ აი წინ ვიქნებით, იმიტომ რომ წინაზე მარტო შენ დაჯექი. მართალია, რა მართლა რო ობობა ხარ. ობობა უჭირეს ქსელებს ხმარ. ძალიან მაგრა თამაშობს ობობიტო. ეს რა ხენი? უნდა გადავარდე. 3 საათი გააკეთე. რაღაც დავაწექი და ახტა. აა, ეს დავაწექი კი. დავედი. ვაკულოზე ვარ, რა ამბავია თუ ა? კარგი. არა, რა უნდა გამოცხადდეს, რა ფერესსენი გა. შოუ, აი ხო ხუთიანს ვიღე, პროსო მთავარი არ შეფიქრე. ძველი განოცხდები, დაცო, მიდი. აი ეს ვიღაცა. არა, გაწყარდი. აუ, ძლივს მიდი ვარ ვაფშე იმენა. გადავარდა და ჩემი მოძინააღმდეგე ეხლა ვინ არის? ნუცანუ თუ? ე, ბიჭო, ეგ უნდა ჩავაგდოთ. ეგ უნდა ჩავაგდო 4-იანზე რომ ზის. ეს არა. ეს გადავიდა. 3-ზე შედი. აუ, ვერა ვერ შევედი. 2-იანზე დავჭექი. ვაიმე, ვერა. მეც 2-იანზე შევედი. 4-4. გვაწყობს. და ამოვიდა ქვემო და მაინც. ცელ გავსვეთელი სვიაზებია. გაიც უნდა ხენ დავიო. მე ობობა ძალიან გვიან მოდის. რომელ წამზე გამოდის ნეტარ? 20. მე გამოდივარ 8-ში. გამოსულია უკვე, წამოსულია. 15-ზე გამოდი. არა, წამოსულია უკვე. აი, ეხლა მეც გავალ ან 13. იგი მეგობარო დაადგა და იარი და იარი. აბა რა ვიცი. ანუ ძალიან რიკოპით მოდი ხარ თქ მომენტია? ბიჭო, ხუდო რატომ ეჯახები? რატო შედი მაგას, რატო? რატო? ხუდო ძმა, სამი ქული იქებს. უნდა მოვიგოთ. იასნა. უნდა მოვიგოთ. ამი ქული? აი არა უშავს, ეხა მოდი 7 ქულას ავაგროთ ჩვენ. აუ რა გავაკეთე რა. შედი 3-ზე მაინც. არა უშავს. აუ არა. არა და 3-იანზე შედიოდა. აუ რაც და დავჭექი ჩემი.
მე ვაფშე ერთიანზე ვჟებოდი და აი ძლივს წამოვედი და აი ორიანზე ეგ ძალიან ხათი. არა, არ გადავარდე. ძლი, ვсё. კაია რო გადავარდა, თუ როგორ ფიქრობდი მე ქიფსიო ჩაწყობილი თემა ეგ. რამდენი 17-17? ეს გადაწყდება ამ ხელში. თუ რა მოხდება. ბოლო მომენტი, ვсё, წავედი მე. გვაქვს შანსი, თან დიდი გვაქვს. დიდი შანსია. რომ მოვიგო. ჯეისონ ბორჰესის ხათრი ხუთიანი. ბუკაკა. ფაიფი, ბუგაგა. დურაკაცია იმენა ბუგაგას წერს. ხუთოს ხათრით იქნება ეს ახლა. ვაფშე 7-იანზე დაუშვები ახლა. 7-იანი ძალიან მოგივა. მოიცადე. გაჩერდი. მაგრამ ოღონდ არავინ შემეჯახოს. აუ, რამბოს 5-იანზეც ის. არ თქვა, არ ვზივა 5-იანზე, იყუებ არ გინდა. რა მოხდა? ოღონდ ნახე ზემოდან მოდის აფიქსირებს სიტუაციას და უჯეთ კიდე სტაციის. რამე უნდა ქნა? ობობიტო. ნახე, ნახე, ობობა აფიქსირებს ვინ სარძის რა შვება და მოდის. რატო? რატო? ეგრე, ეგრე გენაცვალე, საღონ. მოვიგეთ? აი ეს მომეწონა, ძალიან მაგარი იყო. ზეი ხო მაგარი? ზემოდან ხომ ეს სიტუაცია სიმენა აფიქსირებს ვინ სა ხო ხო როგორ ძალიან მაგრა თამაშობს და დამუმავებული აქ იმენა თელი მოვიგეთ მართლა მაგარი ჩემო მეგობრებო ეხლა ეს ვიდეო როარ დალაიკოთ ხან უფასოა ლაიკები ხან მოატა და ფოტა ლუკასიკები აუცილებელია ლუკასიკები ეს მეორე რაუნდია ხო ეხლა ა მესამე რაუნდია ეხლა ჩვენ თუ მოვიგეთ მაშინ მოვიგებთ. ხება ისე რომ მოგიგებთ რა. ანუ ეს რა გადამწყვეტი მომენტია? გადამწყვეტია. მოკლედ მომწავალოთ ჩვენ ისეთი ამ კაცს. აუ ეს მომიდგა. შო ეს სუეჩი გადამწყვეტია და აქ უკვე ძალიან ფსიქურად უნდა შეუდგეთ თან ლეგალურად უნდა მოვიდოთ. ძალიან ლეგა. არა, არა ლეგალურად. ჩვენ უნდა შევეჭახოთ ჯობია. უეწველი. აბა ჩვენ ლეგალურად თამაშობთ, ესენი არა ლეგალურად, იმენა გვეჭახებია. არ იცი ყველაზე დიდი პული სანიშოვება? არა ლეგალურ საქმეებში? აგარა. ბაზარი არა, მომენტა ეგ მომენტია ძალიან. ლეგალური, ლეგალური რაღაცა იყო ეხლა ეგ, მაგრამ ობობა მოდის, სუ ბოლოზე როგორ მოდი ხა თუ არა. ხუთიანზე ვარ ჯერჯერობით. თავარია არავინ არაფერი არ იჩალიჩოს. იოაკი, მარჩნი ვარ გინდა, არ გინდა მაინც. თავარია არავინ არაფერი არ იჩალიჩოს. აი აი რა შვენიერია, კაია მაინც. გადავაგდე, ვერ გადავა. კაია მაინც. აა, არაუშავს, არაუშავს. ხუთიანზე ვარ მე. ხუთიანზე ვარ. მე მგონი ყველა სამიანზე დავდო. ორი ქული დავიზრდე. არაუშავს. შვენიერია. შანსები არის. ხუთზე გავდივართ. 15-ზე, всё. 16-ზე არა. აბა, ვაფშე 9-ზე გავალა ბოქსტი. აფეთქდები. და წავიდით, წავედით, წავედით. კაი, წავედით. მე ჩემთვის ხნარად მივიდივარ. მაგრამ აინც გვიან როგორ მოდის ო ბიტო მიცის საქმეც მაგად რეალურად. ხა თქვენ ეგრევე ხსნით ხო ეთყობა პარაშუტიკებს? არა, ეგრევე. ხომ მე უნდა. გატყუებს. მე მასე შვებოდი, სუზევით რო ავდიოდი მე ხსნიდი პარაშუტიკებს. არა. გადახტები თუ რა ეგრევე უნდა გახსნა. დავამუღამ ეს ხუთიანი, კიდე ხუთიანზე შევედი. კაი ბიჭი ხარ, კაი ბიჭი ხარ. ჰაიში შეგეჭახები ობობა გადი გოდი აუ ვაიმე პარაშუტი აუ ჩაცდა ობობიტო ჩაცდა რა кай კადრი იყო ხარ ეს რა იყო მეტი რა მიდაშდა გაფაკარი კადრი გიყურებდით გიყურებდით ჩო არა და მე პარაშუტი გამიხია რასაც ქვია და იმენა ხუთიანზე დავჭი და თვითონ აფეთი ხო შე ჩავარდა ჩავარდა აი კრია ისაც საუკეთესო ეგებოგიო. მადლობა ნუცო რომ მასწავლეს პარაშუტების მომენტი ეგ არის. მოდი აქ ობობა სადა ჰაერში გნახავ შენ. დაგიპასე ჰაერში. როლებში შევედი, всё. გადაო ბრა, კაი კადრი იყო იმენა. კარგი კადრი. გაგა. წავიდე ისე ისე ხუთიან ზონა დავშვით. მოდი. სამიდის, სამიდის. აი, აქეთ წამოდი რა, მაქეთ ვარ ნახე. აი. ო, ხედავ. არა, არა. აუ, ჩავარდი რა, ჩავარდი. ჩავარდა. ჩავარდი. ან ძალიან მომი, ძალიან გაუბლატავდი ასე. მეც ეგრე გამომივიდა.
ნახე რა მხილად წელს უკავს. არა, ჩავარდება, ჩავარდება თვითონაც, შეხედე. ორი არის. არა, არ ჩავარდება. ჩავარდა. მოივლის ახლა. მოივლის, ამოვა, ამოვა კიდე. კაი. ეს ხელი წავაგეთ კი. მაგას ძახიან სუხოი. არა, რატო 13 ქულაზე ვარ თასულა. მიცემ ოს არა უშავს თავარიერვე ფემო წავედი მე მე შევეჯახა მე რე აუწიე ცხვირი აუწიე მაგრამ მაინც ესე კაპოტი იყო რა არა ლეგალური აუ გადაო კიდე ჩავარდი რა არა უშავს არა უშავს ჩვენ ერთნაირად მიდივარ და ხუთიანზე მიდოდა დაშნომა და ვეღარა არ ჩერდება ვერ გავჩერდი სამწუხაროდ ანუ ეცარი ხანახთან 2-ზე 3-ზე და თავისებურად მე 5-ზე ჯდება რა ძალიან ეს ხელი მაინც აზრი აღარ ქონდა იმიტომ რომ წაგებული ქონდა არა, ჩავარდა, ჩავარდა, ჩავარდა. აზრი არ ქონდა ამ ხელს მაინც. შვენიერია, მომეწონა, ეგ მომეწონა. ძამაკა. ხელები გამოიგეთ, რა თქმა უნდა. მოიგეთ, იმენა ხელი მოიგეთ. ოა, მესამეზე გავედი, მაგრამ არა უშ. ძალიან ცუბია. ეს ხელი ძალიან, ძალიან ცუდად ვითამაშე მე. არა, გამოიხლა 2-1-ია? თუ რამდენით? მესამეა უკვე. დავალეთ და ნახოთ აბა რა სიზავს. არა, კიდე არის ხელი. მე-3 რაუნდია? მე-4. მე-4 რაუნდი. და პირველი რაუნდი ვინ მოიგო, გახსოვთ ხო? მე-4 რაუნდი 3 რაუნდიანი არის, ხო? და რატო? მე რა? მე 4 ჩა, გარმა, მე 3 მახსოვს. ნუ კაი, წავიდეთ, ნახოთ აბა რა იქნება. წავიდეთ, წავიდეთ. ანუ მგონი ჩვენ მოვიგეთ. პირველი თქვენ მოიგეთ, მე-3 თქვენ მოიგეთ, ხო? მე-2 რაუნდი. Чёрт его знает, нахуй. Нахуй. Расик. Нахуй, ки, а бара. Нахуй, рай икнеба. Маграм эха вообще сухой изе ро могигот, кетеси икнеба. Вигаца чаварда. Ара. Чавард. Найс, бро. Вигац киде чаварда чаяқуда. Оба-оба. Садхар. აუ ეხა ვაფშე რა ვქენი. ორიანზე შევჯექი კიდე, კაი ორიანზე მაინც გადავედი. აა სამიანზე ვობიტო და მშვენიერია, ხუთი ქულაც პლუსში. ნაის. ჩვენ ყველა ჩავარდით ვაფშე მგონი. მაგას რა ჯობია მე. ხან დაბილდები, ხან დაბილდები. ნუცაკ ხარ? აჰა. ალო. ალო. ეს ვით შემი? არის მის ობიტოს და ნუცაც. ხა თუ ვაფშე არც ჩვენი არის. ისმის. აა, ისმის. ნუცასი არის ისმის გონი, ხო? კი, არის ისმის რატოღაც. ნუცას ხმა არის ისმის გონი. ანუ თამაში არის, მაგრამ არის ისმის ხმა. აჰა. ვიღაც კიდე აფეთქდა ვაფშე? ვინ შენ იყავი რა რუსო? არა, ნუცა იყო. ო ბაბა, შენ აქ ხარ? ალო. კი, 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 კი. ნუცას ხმა არის გონი, ხო? კი, არის მის მოწესმა. 4-იანზე შევედი და ცოტას და 5-იანზე, რატო არ ჩამიტვალა 5-იანი საერთოდ? მაგრამ რა ძმა არის, და ეჩელჩება 5-იანებს და არ გამოდის ამავე. ეს ახ კიდე უნდა შემეჯახოს ახ. ო ბაბა. ო ბობიტო. ო ბაბა. ო ბობიტო. რა ქენი? ო ბაბა, რა ხჭირს ვერ გიწმენი, აი ბოლო რაუნდში ვერ გიწმენი. კაი, 10-5-ია. 10-5-ია გვაწყობს. 10-5, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. წავედით, ნახოთ რა იქნება. ეს უნდა მოიგოთ, რა თქმა უნდა. და რატო ვარდებით? ეს ხელი თქვენ თუ ეხა მოიგეთ, ანუ მაშინ საღოლ თქვენ წესით. ეს მაგრამ რაღაც არ ამგონია. კი, მოიგეთ, რა თქმა უნდა, ეხა მაგას თქმა უნდა. წავიდა, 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 ეხა აღტევა და ეგ არის. 5-10. 5-10. ანუ თქვენ იგებ ჯერჯერობით. კი ბატონო. ჯერჯერობით. ჯერჯერობით არა ჩვენ მოიგებთ. Ну ჯერჯერობით მაინც. მობობა სათხარ შენ. აკვარაკა. Так, ობობაც მოდის.
და ახლა მე უნდა შემე იმ ტიპს ჩემი ინტერესი აქვს ნახე შეხედე ხუთიანინა ის მომწონს ეს ხუთიანზე შევედი მაგრამ 1-დან 1-ანზე მეორე 4-ანზე და კიდე 4-ანზე ხო გადაობ არა მაინც წინა ვართ ერთი ქული წინა ვიყო წესით დარიგით იმიტომ რომ ხუთი ქულა ვიყო კაროჩე კი მშვენიერია ბოლო რაუნდი როგორი მომენტია იცი ჩვენ ორჯერ მოვიგეთ თუ არ ვწდები ორჯერ ჩვენ ერთხელ და ანუ კიდე იქნება ხელი ეგრე გამოდის თუ არა მე ვაფშე არ ვიცი მე სამი რაუნდი ჩავხდე როგორც მახსოვს და რატო ჩაერთო ალბათ არა წავიდა ხო მგონი შენ იყავით თუ არ ვწდები კაი არა უშავს მაინც მოვიგეთ ხო და ნახოთ ვინ რას იზავს ასე თუ ისე წესით შორტ წესით ჩვენ უნდა გავიმართოთ წესით არ ვიცი თუ ეხა თქვენ მოიგეთ და თქვენ მოიგეთ ნახოთ და ყველაფერს აუ არა გაცდი აუ გადაობ ერთიანი აუ რა ვქენი ეს რა გავაკეთე რაც მო არის აუ წავაგეთ ერთი ქული წავაგეთ თუ ორით ორი ქული წავაგეთ ორი არა უშავს მაინც ორი ქული წინ ნახართ მეგობრებო აუ არის მომისხმა ხო არა გასული ვიყავი ბოდიშით არა შეიძლება მაინც დაფინალდა შენ მაგ ერთიანი წჭდებოდა მაგ ეხლა ესე იგი რა ხდება 20-22-ია ბიჭო დაგავიწნაობა ვიდა დაგავიწნა. ორი ქულით წინა. ეს ახლა ბოლო პაპიტკა არის. ხუთი. წავიდა. ხუთიანზე უნდა დავშდე. ერთი. რამ ახლა რამოსო უნდა ჩავაგდო? არ გაბედო, ბიტო. კუკუშ, არ გაბედო, კუკუშ. ისედაც სამიანზე ვარ. არა, პრინციპში რო შემეჯახო ოღონდ უკრიდან კარგი იქნება. წავიდა ხუთიანზე. ანუ გვერდიდან შედი ხუთიანზე რატო არ მითვლის ნახე რა ჩესული ვარ როგორ მოდის ნახე როგორ მოდის კადი კადი ესი არა გადავარდე და იგივე აუ წავაგეთ 17 20 საღო მართლა კაი იყო შვენიერია ანუ ჩვენ მოვიგეთ არა უშავს არა უშავს მაგრამ შვენიერი ხელი გამოვიდა სახალისო გამოვიდა წესით დარიგი არ გამოვიდა შვენიერი გამოვიდა ზა რამოს გაჭეთ აი მე გავჭეთ გაფსიხდი ხა იცი არა პერსონა ფსიხს გავსვეჭი აბარა ნუ მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო იმედია მოგეწონათ რა თქმა უნდა დალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ ამ ადამიანების არხები და მომავალ შეხვედრამდე რავი დაემშვიდობეთ თქვენს შემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და ლაიქით აქცია ყოფილა უფრო სხვა და აბა დროებით მეგობრებო და არ გამოგჩერთ შემდეგი საუკეთესო ვიდეოები იო დროებით